დაისერა ზეცა. ზევდიანად აშრიალდა საუკუნის საცახო. 21 საუკუნეში ომის ენა ალაპარაკდა. Რომელიც პირდაპირ სამართალ მემკვიდრეები ვართ ჩვენი წინაპრების და რომლებთაც არასოდეს არ განელებიათ სიყვარული ზნეობრივი საქართველოსადმი რომელსაც ამული ენა და სარწმუნოება ძალიან ძიმე დღეა მაგრამ იმავდროულად არის ჩვენისთვის ალბათ მნიშვნელოვანი იმდენად რამდენადაც კიდევ ერთხელ აცნობიერებთ რომ სამშობლოსთვის თავგან წირვა ეს არის ყველაზე დიდი სიმაღლე რომელსაც კი შეიძლება მიაღწიოს მხოლოდ რჩეულმა შემოყავს გმირები ყავს ამ ქალაქს და ყავს ქვეყანას არაერთი გმირი რომელიც სამშობლოსთვის ამიტომაც ცოტა ხნის წინ ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ მივიღეთ კანონი რომლითაც შემცვალეთ ის წესი და მე ვფიქრობ ეს იყო ძალიან შეურაცხყოფელი რაც ხდებოდა ომში დაღუპული ჯარისკაცების ქართველების მეომრების რიგითი მოქალაქეების ოჯახების მიმართ ის წესი შევცვალე და მივიღეთ ახალი კანონი რომლითაც იანვრიდან თითეულის ოჯახი რომელსაც ყავს ომში დაღუპული ყოველთვიურად მიიღებს შემწეობას 500 ლარით და შემდეგ წელს უკვე ყოველთვიურად 1000 ლარით კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის ძალიან წირი რამ და სრულიად შეუსაბამოდ ულაპარაკობთ იმ კივილის თანაზომადობაზე, მაგრამ ეს არის ხელისუფლების პასუხისგებლობა და ვალდებულება იზრუნოს ოჯახებზე.